Ეხლა კი გადაცემის დასასრულს მე მინდა გამოვეხმაურო ერთ აქციას. Თქვენ იცით, ეს არის მსოფლიო აქცია, მთელი მსოფლიო შეუერთდა ეხლა ამ აქციას და ეს ნიშნავს, რომ ჩვენც ვიღებთ მონაწილეობას ქველმოქმედებაში. Გახადე ქველმოქმედება საკუთარი ცხოვრების წესად. Gahdes ქველმოქმედება შენი ცხოვრების წესი. Აი ესე ქვია ამ აქციას. Მე მინდა ობიექტივის სახელით, ჩემი პირადად ჩემი მაკარაზმაძის სახელით შეუერთდე ამ აქციას და თქვენ ახლა გაიგებთ ეს რასაც ნიშნავს. Და რა ვიცი, მე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან კარგი აქცია. Როდესაც აი ადამიანები ესე აიღებენ ხოლმე. Აი მე რო არ თქვა, რომ ყინული არ იყო, აი ყინულსაც ყრი. Და გაყინული წყალი ტელეწამყვანებმა უნდა გადაისხან თავზე, არა მარტო ტელეწამყვანებმა და ობიექტები უერთდება ამ აქციას. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ არის კიდევაც და ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი ცხოვრების წესი იყოს ქველმოქმედება და სხვა დანარჩენ ტელევიზიებსაც სხვათა შორის მოუწოდებ, აი გიცხადებთ სხვა დანარჩენ ტელევიზიებსაც, შემოუერთდით ობიექტივს. ეს იყო მედია კავშირი ობიექტივი. Მე გახლავართ ჟურნალისტი მაკარაზმაძე და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით გმადლობთ.